შიდა ქართლში პრემიების ასაღებად ემზადებიან. მუნიციპალიტეტების უმრავლესობაში ახალ წელთან შესახვედრად საჯარო მოხელეებმა ფინანსური მხარდაჭერა უკვე მიიღეს. ოპოზიცია თვლის, რომ რეგიონის ხელისუფლება ვერ მუშაობს და პრემიების გაცემა ამიტომ ზედმეტია. შედარებით ლოიალურები არიან რიგითი მოქალაქეები, თუმცა ხელისუფლება ამ კუთხით მათი კრიტიკის ობიექტი მაინც აღმოჩნდა. რათან ხადაიხარჯება ბიუჯეტიდან საახალწლო პრემიებზე, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. შიდა ქართლის რეგიონში გორი ამ დროისთვის ერთადერთი ქალაქია, სადაც საჯარო მოხელეებს საახალწლო პრემია არ მიუღიათ. თავზარაშვილის უწყებაში აღნიშნულის მიზეზებს არ აკონკრეტებენ და არც იმას ამბობენ, ჩაერიცხებათ თუ არა თანამშრომლებს საახალწლო პრემია. საკითხთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთება მუნიციპალიტეტის პირველმა პირმა დღეს არის სურვა. აპირებს თუ არა გორის მერია წინა საახალწლო და შემდეგ საშობაოდ პრემიების გაცემას? მე ამ ინფორმაციას არ ვფლობ. რაც შემიძლია რომ გითხრათ, არის ის, რომ ამ ეტაპზე დღეს მდგომარეობით გორის მერიის არც ერთ თანამშრომლისთვის არც დანამატის არც პრემიის სახით რაიმე ფინანსური რესურსი არ ჩარიცხულა. გორის მერიისაგან განსხვავებით საახალწლო პრემიები უკვე გაიცა ქარელსა და ხაშურში. გურასპაშვილის უწყებაში საჯარო მოხელეებზე ბიუჯეტიდან 110,000 ლარი გადანაწილდა, ხოლო გულიაშვილმა პრემიის სახით ჯამში 96,000 ლარი გასცა. მუნიციპალიტეტების თავკაცები აღნიშნულში საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ და ამბობენ, რომ პრემიები თანამშრომლებს დაუმსახურებლად არ მიუღიათ. რაგაუკუნდათ მე როგორც ელიზა ჯორჯი, ჩემი თანამშრომლები ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ძალიან ბევრს მუშაობენ და კანონით გათვალისწინებული ღონისძიებას არაფერი ახალი და განსაკუთრებული ჩვეულებრივად ოჯახებიყავთ, ჩვეულებრივად იმათაც არ გადმოდით თავზე და რა არის ახლა განსაკუთრებული ადამიანო, რომელიც წლის განმავლობაში იშრომა და რაღაც საქმე აკეთა მუნიციპალიტეტის კეთილდღეობისთვის დაუფასო ეს ყველაფერი, რა ვიცი რა არის ახლა ახალი და განსაკუთრებული. ეხლა როგორ გითხრათ, საჯარო მოხელეები უნდა იღებდნენ რა წლის განმავლობაში კეთილსინდისი რაც შესრულებულ სამუშაოზე და რომ წელიწადი დამთავრდა და ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი რომ ბოლომდე არ მიყვანილი და გარღვევა არაფერი არ აქვს მუნიციპალიტეტს, რატომ შეიძლება თანამშრომელი დაახალისო და საჯარო. ახალი წლისთვის პრემიებს მიიღებენ კასპის მერიაში დასაქმებული საჯარო მოხელეებიც. მუნიციპალიტეტის მერი ამბობს, რომ პრემია დანამატებს მაღალი რანგის საჯარო მოხელეები ვერ მიიღებენ და ადგილობრივი ბიუჯეტიდან 22,000 ლარი მხოლოდ სამსახურების სპეციალისტებზე გადანაწილდება. მერი მისი მოადგილეები ორი სამსახურის უფროსები და ეს ადამიანები ვინც არიან მაღალი თანამდებობის პირები არ გაცემულა. მიახლოებით ესე იგი 1-60 კაცი ალბათ აი ამ ხელფასზე. 22,000-მდე ესე რაღაც ალბათ. მუნიციპალიტეტებში პრემია დანამატების გაცემას მანკიერ პრაქტიკას უწოდებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შიდა ქართლის ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ბადრი ბასიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ ხალხის ფული მათივე კეთილდღეობას მოახმაროს. თითქმის იდენტური მოსაზრებები აქვს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელს ლექსო ვალიაურს. ქართული ოცნების რაიონულ ორგანიზაციაში კი ამ საკითხზე დუმილი ამჯობინეს. ძალიან სამწუხაროა, როდესაც რამოდენიმე დღის დანიშნულები არიან საჯარო მოხელეები და მათ უკვე 10,000-ობით პრემია დანამატი აიღეს. მართლაც სამარცხვინოა, როდესაც სულ რაღაც ნოემბერში იყო არჩევნები და დეკემბრის ბოლოს მათ უკვე 10,000-ობით პრემია დანამატი აიღეს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები საკმარისად თანხას იხდიან იმისათვის, რომ ის შეგროვილი ბიუჯეტები, რომელიც მუნიციპალიტეტებს თან ისახება, ესენი ისევ ადამიანების კეთილდღეობაზე იხარჯებოდეს. მე პირადად მიმაჩნია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოქალაქეებიც უმრავლესობა ფიქრობს ასე, რომ პრემიების ასე არამიზნობრივად დარიცხვა არის თანხების არამიზნობრივად ხარჯვა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, როგორი მძიმე მდგომარეობაში არის საქართველოს მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი. უნდა იღებდნენ თუ არა სადღესასწაულო დღეებში საჯარო მოხელეები პრემიას, ამ საკითხზე რეგიონის ქალაქებში ჩვენს მიერ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული ადამიანების მოსაზრებები არაერთგვაროვანია. ნუ შევარი და გაჭირვებული ადამიანი რო ყავს, ხელფასიანი ადამიანი ბედნიერია 21 საუკუნეში და ნამდვილად ის რაღაცა სხვას უნდა მოხმარდეს, ის პრემი არ უნდა იღებდეს. უფრო კარგი იქნება სოციალურ დაუცველებს რო დაეხმარებიან, კიდევ ის რო ვისაც საშუალება არ აქვს და
თანხის გამო ვერ სწავლობს. იმედო არ უნდა იღებდნენ, რომ ხალხი ძალიან გაჭირვებულია და მაგათაც ისეთივე ეს უნდა გაინაწილონ. რა ქვეყანაში რა მდგომარეობაც არის, ის პრემიებიც იმის მიხედვით უნდა აიღო. მე მგონი არ უნდა იღებდნენ. რატომ? იმიტომ რომ ამდენი ხალხია გაჭირვებული. თუ ერგებათ მიიღონ. რატომ? რა ვიცი ახლა თუ მართლა დამატებითი სამუშაო აქვს ბევრი, რატომაც არა. ჭირდებათ, ცოტა მეტი უნდა ჰქონდეთ. ხო უნდა ეთყობოდეთ, რომ თავრობაში არიან, ხო უნდა გავირჩეოდეთ. რა თუნდა იღებდნენ რა. ძალა მოძდი ძალიან, დაჭირთულები მყვანან და აი პრემიები უნდა მისცეს საცხალხელი, ვინც არის გაჭირვებული. ალბათ უნდა იღებდეს გარკვეულ წილად, მაგრამ იმდენს არა, რამდენსაც ასე თუ ისე ვიგებ. ხელფა ცოტა. შეესხელთ არსებული ინფორმაციით, შიდა ქართლის სამ მუნიციპალიტეტს, სადაც სახალხო პრემიები გაიცა, გორიცმალე შეუერთდება და სავარაუდოდ მედიისთვის მხოლოდ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის შემდეგ გახდება ცნობილი, რამდენი ლარი დაუჯდა ბიუჯეტს საჯარო მოხელეების სახალხოდ წახალისება.